ენერგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. Ძველი რადიო დაგიბრუნდათ რუსა შენგელიასთან ერთად. Ну, ვინც ახლა შემოგვიერთით, გეტყვით რომ არაერთხელ აღნიშნეთ და დავაანონსეთ, რუსა შენგელია არის Facebook გვერდის თბილისი იყო ურთიერთობა დამფუძნებელი ადმინი და ჩვენი გადაცემის ძველი რადიოს პარტნიორია და გადაცემის ბოლოს საათში ყოველთვის საინტერესო ისტორიები. თანაწამყვანია კი და მიშა რუსა მოგესალმები, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და დიდი მადლობა თქვენ. ხო, დღეს ისეთი რთული დღეა. ძალიან რთული დღეა. კი და აი როცა დაზე უნდა ვილაპარაკო, ეგეც კი მესმის ხო რაღაცა თემასაც რო ვერ მოძებნი სასაუბროდ და ჩვენ ახლა ჭერის უფლები ვართ ნამდვილად ეს დღეები კიდე რამდენ ხანს ეს ფსიქოლოგიური და ეს სტრესი დარჩება ჩვენშიც და უსანძივრებს ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა რომ ამის საშუალება მომეცა სრულიად საქართველოს და რა თქმა უნდა ოჯახს და ახლობლებს არ ვიცი საშინელება მოხდა რაც მოხდა ხო და რაც შეხება აი თქვი შენ და სხვა ჩვენს მე და მიშასაც ძალიან გაგვიჭირდა როდესაც დღევანდელად ერთს გეკმავდით ფიქრობდით რომ აი რაზე გვესაუბრეთ და ხო თუმცა რაოცნაური დამთხევა მოხდა კიდევ მესამე ჯერ ანუ ლიკაზე ვაპირებით ანუ ლიკას გადაცვალებით ფაჟერაზე და მარიტა და მარიტა აი სწორი დამთხევა სიმბოლური ის გამოდგა დღეს ვისაუბრეთ ლიკა ფაჟერაზე და მარიტას როლი ხო ცხოვრების ბოლომდე გაყვა და აი ხა თბილისური ისტორიები ხო და რაც შეხება თბილისურ ამბებს ალბათ საინტერესო ხო ძველი კები ბაღები, ხიდები, სასტუმროები, რა თბილისური იერსახე როგორია. ხო, მე ხა საიდუმლოს გავამხელ რუსაყვებოდა, რომ დღესო გავიარე პარკში და შეკვა. ხო, აი დღეს ვიყავი დილის პარკში და ისეთი სამარისებური სიჩუმე იყო. აი თითქოს ბუნება, აი თვითონ პარკიც კი დუნდა, აი რაღაცა. მე ასეთი სიჩუმე აი არ მინახავს, გინდა დილას რო გავსულო არ გინდა რა ვიცი სა ხო აი რაღაცა სხვანაირი ის იყო რა ქვია გლოვა თითქოს აი იცნობა კლიანად კი დილიდან წვიმდა ძუნებაც კი გლოვობდა აი მე მაგალითად ეგ შემზარავი იყო ნამდვილად და ლიკას ხარ რა შეიძლება ლიკას მე ცნობდი და რამოდენიმე ჯერ მასთან ინტერვიუს ქონდა ჩაწერა და ყოა აღნიშნავდა ხოლმე რომ აი ინტერვიუშიც აქ ნახსენები რომ თითქოს მარიტა, აი მომზდევს მთელი ცხოვრება, აი ეს აურა თუ სახელი თუ რა არისო, არ ვიციო, მაგრამ აი თითქოს მომყვებაო რა. კი, კი და სხვათა შორის აი ხო რაღაცნაირად და ბოლოს ის აკეთებდა, აი აქედან რომ გათავისუფლებულიყო, არ და ძალიან უყვარდა მარიტა. ქმების ვარცხნილობას იცვლიდა ხოლმე თმას იჭრიდა მის მეგობარი მაკანაცვლიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და მე რო გავედით ხო ამაზე სტუდიის მიღმავისაუბრეთ რომ აი ამი თითქოს ცდილობდაო აი ამ როლიდან გამოსულიყო მაგრამ აი მაინც რაღაცა თითქოს ტრაგიკულად იმოქმედა ამ იმან და აი ამ ჩვენ 13 წლის მარიტაზეს პატარა ბავშვის რაღაცა არ ვიცი ხა როგორ ეს მაგრამ აქაც არ გაამართლა ამ სახელმა რა. ხო და აი სამწუხარო და ისე აი მის აი ხა ისეთი რამე თქვი სხვა შეიძლება ძალიან მიყვარს ეს სახელი და ნუ ახლა ჩემი გოგონა დიდი და ბროწეულებთან ასოცირდება. ბროწეულებთან აი ვერ მარიტა მინდოდა ჩემშულს რაოდა მაგრამ ბოლო მომენტში ახლა ჩემი ანუ უკვე დიდია და რაღაცა იმ ეთყობა არის ისეთ რაღაცეები კი რაღაცა სიმბოლიკა თუ რაღაც თუმცა ულამაზეს სახელია და მოკლედ რა შეხება ამბავს ის 13 რიცხვის როგორია თბილისი ეს ტრაგედია ის მეწყერი. ხო, ეს კი. ყველაფერ 13 რიცხვში ესეც და არ ვიცი ეს რაღაცნაირად. მერაბ კოსტავა 13 რიცხვში იყო. კი, ჩვენ მერაბზეც ვისაუბრეთ. ხო, კოსტავაზე. ხო და ესეც გენიალური პიროვნება და ეროვნული პიროვნება იყო დღეს რო ალბათ ყოფილიყო. ალბათ ხაჩეს მიშამაც თქვა ეს ხო ალბათ ვანაირად იქნებოდით და მართლა შეიცვალათ ამაში ამდენი აგრესია არ იქნებოდა და შეიძლება ამდენი უბედურება და ამდენი სუფლებასაც არ მისცემდა ზოგიერთი აგრესიის ბრალიც არის არ ვიცი თავისთავად რომ ესე ფიქრობ ხო და ნუ დღეს ახლა ისეთი ადამიანები გავიხსენეთ ისეთ ადამიანებზე ვისაუბრეთ ხო რომ ფონი გამოცარი იყო საოცარი სილამაზის პატრონი და ეს ადამიანები საიტკენ მიყვარს მიმყავს საუბარი
თფილი სუხთებოდნენ, ხო? კი, კი, ნამდვილად. ეპოქალური ადამიანები, რომლებიც თფილის ამშვენებდნენ და თფილის კიდე თავისი ისეთი იერსახე ქონდა, ნუ ეხლაც, მაგრამ ჩვენ ეხა ვიხსენებთ წარსულს, ხო, და უკვე მინდა იქამდე მივიდეთ, რომ რუსა, მოდი აი თფილისის იერსახეზე ისაუბრე, ხო, რაღაცა სხვანაირი. და კიდე რა იცი, კინო უკაცრავად ჩაგეჭერები ბოდიში ხდი, ანუ კიდევ აი ბევრი უცხოელი იყო თბილისელი, ხო? თუ აი ჩამოდიოდნენ და აღარ მიდიოდნენ უკვე. და ნუ ბევრი არქიტექტურული შედევრი შეიძლება იყოს ის, რაც თბილის ახასიათებს, ანუ მრავალი შერწყმა სხვადასხვა სტილებისა, არა ქართველების ხელით არის ეს გაკე, არა ქართველები, ფრანგები, იტალიელები, ზიანებს ეგ მომენტი, რომ აი მარტო რაც ქართველები და ისა, მაგრამ ასე არ არის ეს, რომ აყოფილიყო თბილისი, მაგრამ იმდენად უყვარდათ უკვე, შეიყვარეს ეს ქალაქი, რომ თვითონაც რჩებოდნენ და უკვე აღარ მიდიოდნენ აქედან და აი და ერთ-ერთი მათგანი მატასი, ხო, ახსენე? ანტონ მატასი, კი, ეს ფრანგი იყო, ხო? ფრანგი იყო, რომელსაც აი სამხედრო ასე ვთქვათ ბაზარზე, სადაც კი ბაზარს ეძებდნენ, დღევანდელი ეს კოლმეურნეობის მოედანი, და აი ჰქონდა სასტუმრო, სადაც საოცარი საკონდიტრო ჰქონია ამ პატარა სასტუმროს, სხვათა შორის ძველი სომხური სასწავლებლის კორპუსი იყო ეს სასტუმრო, რომელიც 1824 წელსია საუბარი და 24 წელს უკვე რაღაცა იქ თურქეთ რუსეთს რაღაც ომი იყო და ჩამოართვეს ამ სასწავლებელს ეს კორპუსი და ნუ შემდეგ უკვე აი ამ ანტონ მატასმა ასე თქვა გააკეთა სასტუმრომ შენობაში და ჰქონდა საოცარი საკონდიტრო და ლევ პუშკინი, ალექსანდრე პუშკინს ასე ვთქვათ იმ პერიოდის ცნობაში მოიძებნება ეს მასშიც ლიტერატურაში და წერდა, რომ ძალიან კარგი ის არისო, კი, სამზარეულო, მაგრამ ცოტა სისუფთავითო მატასის სასტუმრო ვერ გამოირჩევაო და დარაბებიდანო, ხრიჭოებიდანო ქარი უბერავს, ესეთი დაუცნა ტოლსტოი მატასის, ხო? ხო. აჰა, სასტუმრო. ნუ ხო, დასაწუნებლად დაიწუნა. ხო და სხვათა შორის, ხო აი როგორც ისტორიული წყაროები გვეუბნებიან. ძალიან ბევრი გერმანელების აშენებულია ნახევარი პლეხანოვი. ხო, მაგრამ თბილისში ანუ არსებული სასტუმროები, ანუ შენობებია, ხო, უშუალოდ სასტუმროებისთვის 19 საუკუნიდან იყო გამოყენებული, ანუ მანამდე როგორც სასტუმრო, ხო, ანუ დიდგვაროვნები თუ აი შეზრებული ადამიანები ჩამორთმეულიდნენ ამ დაუშვათ შენობას. ჩამორთმეული იყო უმრავლესობა, ხო. ხო და ნახე 1897-1900 წლებშიო ვეცელი არის 19 საუკუნის ბოლო პერიოდი, ეს იყო პირველი შენობა, რომელიც მთლიანად დაეთმო სასტუმროს, ხო. ვეცელი, გეცოდინება, ხო. და ეხოს დარიას წიგნიდან არის ეს, ხო. პატარა ისტორია. აღარ არის ეხლა შენობა თუ ვეცელი არის, როგორ არა. სადარი მშრალი ხიდიდან რო გადადიხარ, აქეთ არის ლონდონი, აქეთ არის ვეცელი და შემდეგ იყო ლონდონი და სხვათა შორის 1906 წელს ოსური დრამატული თეატრი, ხო, მართავდა წარმოდგენები ვეცელის. მატასე ვიძახი 1825 წელს გახსნეს სასტუმრო, მერე ძალიან ცოტა ხანი ფიქსირდება, რომ ეს სასტუმრო ქონდა მას და უკვე 1830 წელს ეს შენობა ყველა ფრიდან ხრება, ანუ დაანგრიეს თუ რა მოხდა დღეს აღარ არის და ნუ მერე უკვე ჩვენს ასე ვთქვათ 1900-იან აქეთ წლებში უკვე დაერქვა ამ სადაც კი ბაზარს უკვე კოლმეურნეობის მოედანი, ხო, ბაზარი და ასეთი რაღაცა. ანუ ვიცი და თუ იქნება საინტერესო მერე ესე პატარ-პატარა რაღაც ისტორიები გინდა სასტუმროზე, გინდა ძველ ხიდებზე. კიდე აი ძველ ხიდებსაც შეეხება რამე რომ მეამბო. ძველი ხიდები მოც შემდეგ გადაცემაში მოვიტო. იყოს შემდეგი გადაცემა, კი ბატონო. წლები უნდა ხო ჩავსაუბრო. შენ ახსენია ეს ტყვეებიო, გერმანელი ტყვეებიო, სხვა შორის მე ძალიან ცოტა ხნის წინ გავიგე რომ აი საბურთალოს რაღაცა მონაკვეთი და აი იპოდრომი სადაც არის
იაპონელი ტყვეების იაპონელი იაპონელი ტყვე ინჟინერი არჩიეს, ანუ მათ ხო მიჩვეულები არიან რაღაცა იქ ხო ჭაობიანი ადგილი იყო და წყლის დრენაჟები რაღაცა თვითონ მოიფიქრეს და კი ეს იპოდემიო იაპონელებმა კი მოიფიქრებდნენ და აი გვერდით რაც კი იყო ახალი შენობა ძველი შენობები უბრალოდ აი 40-იანი წლების ისიც იაპონელებს აი ყ რამდენი დასაჯერებელი არ ვიცი მაგრამ კაზარიანციო რო აშენებ და ამ თავის სახს ნუ შვილი ყოლია გარდაცვლილი გოგონა და მას მიუძღვნა თურმე შენობა და იქ რაღაცა მონაკვეთში ფანჯრებთან არის თუ დავაკვირდებით აი ცრემლებივით რაღაცა კი არის სიმბოლური დატვირთვა აქ ამას ხო თითქოს აი რაღაცა მწუხარების და იმისი და ბატონმა დონარმაც როგორ უკაცრავად ბატონმა ნოდერმაც როგორ აღნიშნა რომ აი თვითონ დამკვეთები როგორი დონე ქონდა დამკვეთებს რომ წინას არ იცოდნენ რა საკეთებია ხო გაწერილი ჰქონდა და შეგნებულად უშვებდნენ ხოლმე იმათ ვინც ეს უნდა ვისაც ეს უნდა შეესრულებინა და სხვათ შორის იტალიელების აშენებ გერმანელების იტალიელი არქიტექტორები ჩამოყავდათ დაკვეთით მასე რომ რაღაცა ევროპასთან ანუ მარტო ის არ არის რომ ვიღაცამ შენც უნდა იყო რაღაცა დონეზე რომ იცოდე რა გინდა ზოგადად რა კარგია როცა იცი რა გინდა ეგ არის მთავარი ამოსავალი წერტილი, როცა გაიგებ რა გინდა, მერე უკვე საქმის კეთება შედარებით იოლია, ხო? და რაც შეეხება თბილისის არქიტექტურას, მართლა საოცარი შერწყმა, ხო? ანუ ეს ძველი, მოდერნი, ანუ ეს ყველაფერი იზიდავს სწორედ ტურისტებს. ნახე მსოფლიოში ხარ რამდენი ქალაქია, ხო? რამდენი ისეთი ქალაქი რომ, ნუ აი, მრავალი თავის ტრადიციები, თავის არა, სილამაზით, არქიტექტურით, ეხლა ნემსი პარიზი აიღე, ბარსელონა აიღე, რომი აიღე. საოცრება ხო და წარმოიდგინე რომ თბილისი მაინც როგორ იზიდავს მთელ მსოფლიოს. აქ ხალხი ცხოვრობს კიდე თბილი და იმიტომ. ერთის და არქიტექტურა შერწყმა, ეს რაღაცა ნაირფეროვნება ისეთი და ნაირსახეობა, მე ხარ არქიტექტორი არა ვარ, მაგრამ ნუ მაინც როგორც ერთ-ერთი ხო ამ ქალაქში მაცხოვრებელი. მაგრამ ძალიან დასანანია რომ აი ეს ურთიერთობა მართლა თბილისი იყო ურთიერთობა. მარტო ის კი ხო ისე ანუ იკარგება იმ როგორც ნუ შეიძლება შენობას ეშველ და რაღაცნაირად შეუნარჩუნო ის თაბაშირი რაღაცნაირად გააკეთო მაგრამ ხო არა გასაგებია რა ურთიერთობა რომელიც აი მართლა მახსოვს ეს რაღაცა სითბო ეს არანაირი ყამპარტავნების გარეშე ეს გულახდილობა სტუმართ მოყარეობა ნებისმიერი კუთხიდან ჩამა ანუ არიყო თანადგომა არიყო ეს ზემოდან ყურება და მე ხო ეს არა ხოხუბი ჩემი ბიძაშვილი იყო და ამიტომ ზემოდან უნდა გიყო არიყო არანაირად ყველა ღია იყო ურთიერთობა და ყველას ყველა უყვარდა და სადა იკარგა ეს ყველაფერი არა მოდი მიშა მე ცოტა ოპტიმისტი ვიქნები და ვიტყვი რომ ხო არა შეიძლება ნაკლებად არის ყოველ შემთხვევაში არ დაიკარგა და ის რა ნაპერც კალიც დარჩენილია და ის ადამიანები რომლებიც აი ამ სითბოს სიყვარულის და აი ამ სისადავის და თავდაბლობის მატარებლები ვართ თუ არიან მოდი ჩვენ ამას მოვეფხაუჭოთ და შევეცადოთ რომ აი ახალ გაზრდებსაც ეს ყველაფერი ხო ასწავლოთ რა ვიცი და დავანახოთ ხო ჩვენი მაგალითი მე არ მინდა ეხა რაღაც აქ დიდაქტიკური მოტივი გამოვიდა. ჩვენ არავინ არაფერს არ გვასწავლი და ჩვენ უბრალოდ ამას ხედავდი და თავისებურად ხო ვითავისებდით. ხო, ანუ სწავლება აი ესე უნდა ადგე ქალბატონი როცა მოდის და უნდა დაუთმო არავის არ უსწავლებია თავისი. არა, ეგ ისწავლება, ნახე მოდი, ეგ ისწავლება ოჯახში. არა, ხედა, მაგრამ ის ისწავლება, სპეციალურად გაკვეთილებს არ ატარებ, მაგრამ ეს ეგიგულისხმე. მაგალითებზე იზდებენ, მაგრამ არ მინდა ეხა დღევანდელი გადაცემა რაღაც დიდაქტიკური მოტივში გადაგვივიდეს რომ ვიღაცა არანაირი მოთხოვნა ძველი რადიო ახან არის და ხა თითის ქნევით და ხო არა და თავისი ის ქონდა რა ქვია მაინც პეცი ქონდა კი აი კარგი სიტყვა არა ეხლა ბევრი რამ რა ეხლა რა ბევრი რამ შეიძლება ისწავლო სულ პატარა კი ბატონო აბა გოგობიჭების განაცე კი შეიძლება აი ჩაცმულობა თუ გინდა აიღეთ შეიძლება ესეთი ბრენდები შეიძლება კი არა სად იყო თუ ესეთი ბრენდები მაგრამ ისეთ ფასონზე კი ბატონო ზმანი ეხა ხო ეგაა მაშინ ფასონი ხო ფასონზე გაჩვია ფასონი იქით მე 20 საკუნის დასაწყისი ხო ფასონი არა მე 20 წლები კი და აი მაგ პერიოდში ხა ჩემ ოჯახშიც უხმარიათ ფასონი და
Ai tu mai cine gata să mergi, rapidul sau brublit, hoc arabze, ruarigete, ucian, goguzut, schorubit, rusa, da, sohum și ruceau de odit, hom, mere matare buși, te văd, hom, și gasage, gasage, mi s-a dat, da, bol, ce văd, tu mă gasage, bi, gaz, ce văd, da, arabs. Anu, anu, e gogul iscuce, sad guria, gwerdit, atasi, juris, hoc, și gaia, e gata, ca și șuili. Nu are minga, gita, trisat, ai solo la cșit, Carebi, a s-a dat să ramis Mamida, ce m-am zis, că mi-am nahevarik, vitshovre, da? Ho corpus, ai dueli isroi, televizore, bice, ce elize, se. Ca în televizor, vera, i-a mad mukundat, i da? Magistra au zis, hovre, vitshovre, da? Care are chete, da? Ho corpus, magram, mainz, dueli, scundat, esrom. Cum am găsit drogor? Iți spune bătrâns, xoab, ocaz, xoat, empia, xom, xamut, xambia. Xom, arde bie. Xom, nu ești rău, unde mover gata, xale. Ocaz, tu-mi zăga, iți zveli răzcar, gheață, unde davi, uite. Ochiul răgaz, unde mochte șerțxma. Armi de aici se camu guiți, de sus mașină. Xom, Zvelze misti rodem holoda isra kargenu ar e grim doro beuri ramaris iseti rats magalitat komfortulia da mere icit skwerebi iqo makavshirebeli kide adamianebi kultura iqo kultura iqo kho Mă maxul ce înșira dau diodit anu, argadiod. Tu ai argadiod, ro botanicur bachșie arzau sulic. Ai tu ai argadiod, es maxus. Ziuri. Scuze, ce o să-i hați cățos, da, ai si mi-a ghit hra. Ei, ai buchi, is bachșie, scuze, ce o zang, ai ragat moeț, cum mi-a ugnișno. Ram, nu, zapul și coceagule, ai ragat, ari, o. Magi debia, da, mutajebuli, ai mravali. A, da, ce adrag stau așa, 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 Ce le gata ce mă da, s-a sus uahodeva, nu ne-l gata ce mă gata, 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 ce Romaseti. Că stăm și dobe, bine, ce-mi spune, asta m-a